ეკოლოგიური სამართლის ცენტრი მერის მაღალჩინოსნების დასჯას ითხოვს. ცენტრის წარმომადგენელმა იპოდრომის ტერიტორიაზე სარეკრეაციო ზონის გაჩეხვასთან დაკავშირებით მასალები პროკურატურაში უკვე შეიტანა. ორგანიზაციის თავმჯდომარის ნიკოლოზ მჟავანაძის განცხადებით, ხელისუფლებამ ინვესტ კაპიტალთან დადებული ხელშეკრულება დაარღვია და მაგისტრალის გაყვანა თვითნებურად გადაწყვიტა. თბილისის მერის ხელმძღვანელმა პირებმა, ტექნომოწყობისა ზედამხედველობის სამსახურის მესვეურებმა გააჩანა ეს იპოდრომის ტერიტორია, მოჭრეს ასეულობი ძირხე და ეს არის სისხლის სამართლის კოდექსის დანაშაული ხებუჩნარის უკანონო გაჩეხვა, ეს 303 მუხლია, აგრეთვე იკვეთება სამსახურეობრივი უგრილობა მერის მაღალჩინოსნების მხრიდან, ეს არის 342 მუხლი და ყველა ამ ფაქტებზე ვითხოვთ რეაგირებას პროკურატურისგან და დასჯას მერის მაღალჩინოსნების.